გამარჯობა, მეგობრებო, სულ და მომწყა გამართლებია, რომ ეს არის ვლოგი. Да хом მეტი არაფერი. Вот сам будем приятного просмотра. Моклет маницы дедачом танга с Влада и Симовицхи не родовицхи убралот видео и без гадагеба. Моклет. Какой сахши вар, эсет сашинал. მოსაცნელში უბრალოდ. ხოლო მოკლედ, ახლა უნდა დავწერო ქართული. ახლა მაქ ესე დასაწერი. არსებობს მოსაზრება, რომ უსიყვარულო ცხოვრება მარტივია, თუმცა უინტერესო. და ახლა ამაზე უნდა დავწერო თემა. უკანახევარზე მისული ვარ. ხო და გავაგრძელებ ახლა წერას და მე ქართული და შეიძლება სამე კი მაღაზიებში გავიაროთ, მაგრამ ეგ ჯერჯერობით არ ვიცი. მოკლედ, ვემზადები უკვე გასასვლელად, თქვენ როგორც ყოველთვის ძალიან უცნაურად მაგ და მიდგას და ყველანაირად. ხო, ცოტ მდგომარეობაში. Миндинари обос ворцхнило без Шерчева. When we finally kiss goodnight. Вот გამოვიდა სტუდიიდან ახლა ბავშვებთან ერთად წავალ, რომ შევხვდე დიბუსთან შევხვდებით და გავალ სასეირნოთ მეღირსება გარეთ და სხვა სუთფერის. ჩვენს მოთხოვდა მოგვი რაღაცა მეყურებს. მოკლედ, ბოლოდები მათეს. ხალხი უცნაურად მოყურებს, იმიტომ რომ უჩვეულოდ გოგონა. ერთად დაიღებს რაღაც ვიდეოს. ვეჭველი გამომიჭირეს. ჰა. ჰაი. Это мой дополнительный мои волосы. Мы с тобой гзеле. Угу. Ара, натуралურია. Чем гастили? Авокадо чамут. Хо, авокадо ყოველდღე. Ха. О, wings. And since we've no place to go. Let it snow, let it snow, let it snow. What? Арбайса ხო. Когда торговый. Давай тавиდან ის გაცხობა ციფა აქ უფრო. Камера шая. Да. Ина свет. Висат заинтересებს სადურ ყველაზე ხშირად ბიბლიაში. Да კიდე ერას. ერას მოედანზე. ერას მოედანზე. ერა, ერა. ერა არის ჩვენ მეორე სახლი. იო. ერა არის კეიჭერეთ მეორე სახლი. აუ ხო. მაგრამ ახლა კეიჭერეთ. გადამივლის კეიჭერეთ. ერა არის კეიჭერების მეორე სახლი. სამწლეული. აუ გაჩერაგე ხვეწები. იაკუნდები შვეწები იცი. აუ კუდები მენა TikTok-ზე. TikTok-ზე რომ ხედავ ვიდეოებს, აი ამ დაგვარს ახლა ჩავსვამ თუ ჩავსვი. მენა ტირილი მინდება სულ, იმიტომ რომ ჩვენი ბავშვობა გვახსენდება ბაღის პერიოდი. Yes. არა, ბაღის უკვე არა, სკოლის. Yes. Yes. No, ბაღი. Yes. Yes. აი, მე ბაღი რა, ჩვენ ინგლისური, რუსული, ინგლისური, მაგრამ რუსული ხო, ანუ ბავშვობა არა, მას გუკო უყურებდით. ხო, ანუ ჰანა მონტანა მანამდე იყო. ჰანა მონტანა ჩასვა. ჰანა მონტანა, ხო. ჰანა მონტანა იყო 2009-დან, ხო? ხო. 2010-დან. მაინც ბაღის პერიოდი იყო. ხო, რა, ჩასვა შეგვიძლია. აჩკარ. აი, ყოველ ჯერზე აქ ამ ქუჩას რო გავდივარ, მაინტერესებს ეს ნაცვლის ხები ერთხელ ჩამოვარდება თუ არა. ზოგადად სკოლიდან სახლამდე რომ მოვდივარ, ეს უნდა ჩავიარო. ყოველჯერზე გულმისკდება არ დამეცეს თავზე, მაგრამ არ დამემართოს მასეთი, იმიტომ რომ ანუ კი კარგად ადამიანებული, მაგრამ ვინ იცის რა მოხდება. და კიდე სარკე იდგა. უი მე ჩემი საყვარელი სარკე მოხსნას. ისე დღეს დიდად არაფერი არ მომხდარა ისეთი, რაც ვაუ და მაგარი იყო. просто здесь я перед мохтар. Хо. მოკლედ, თმა და ორცხნი მაქვს, უბრალოდ ახალდაბანილი ვარ და სულ ასე მაქვს თმები. მოკლედ. ახლა უნდა შევეცადო ეს გირლანდა გავხსნა ისე რომ არ დავაზიანო თვითონ ეს რაღაცა და შემდგომ ოთახს მოვრთავ ამ გირლანდით, ოღონდ საახალწო განწყობა რომ შეიქმნას ამ ოთახში, თორემ
so sad. Ნოთახი მაქმის მეკადაზრო ფერადი კედლებია. Მაინც რაღაცნაირი ატმოსფეროა, დასაცვენი უკვე ყოველ შემო მიკიდია ჩემს ჩამოსაკიდზე. Რომ თქვენ მაგ თითქოს დავარცხნილი. Excuse moi. გახსნათ ეს კედლენდა. მინდოდა ლაიქების გადაღება. Story time. მოკლედ მინდოდა ლაიქების გადაღება, მაგრამ რაღაც ვერ მოახერხე. სამაგიეროდ გადავიღე ვლოგი, ძალიან ბევრი ვიდეო რა თქმა უნდა. წამეშალ კიდე სახლის ნიშანი და ეთუ თუ ვინმე მიცის რანაირად უნდა მოვაშორე დასაწყოთ სახლის ნიშანი, გეხოცები მომწერით თუ არა. დავიტანე ჯო კოპირადად. მე ძალიან ახლა ოთახი მივალაგე, შესაძლებლად. Убралот дарча гирнана გასაკეთე და არ ვიცი სად გავკიდო, ანუ ფიქრობ ამ კედელზე თუ აქა. გონი და გამოცხადე ჩემს საშინაო ხუდი ჩავიცო. ასე უკეთესია. ხო, ეს უკვე ჩემი საშინაო ხუდია. ეს შეიძლება არ ხარჯო. ჯობია დავსკოჩო. ჩემი საუკეთესო მეგობარი ყველა მომენტში არის კოჩი. იმიტომ რომ სადაც არ უნდა დაგჭირდეს ყველგანა. იაფიღერს. როგორც იცით მეგობრებს არ ყიდულობენ, მაგრამ ეს სკოჩის შემთხვევაში არ არის. ადრე მქონდა სკოჩის დეფიციტი. მაგრამ ყოველთვის მქონდა მაკრატელი. ახლა მაქვს სკოჩი, მაგრამ არ მაქვს მაკრატელი. მაგრამ მაკრატელი გავაკეთებ, როგორც ყოველთვის ყველაფერს მალე გული მიგვებს. აღარ გაჭირს ეს მაკრატელი, არც ფურცელს არც არაფერს, მაგრამ როგორც ღერიანი სიმღერაში. I don't care. Let it snow. Let it snow. Hi bitches. ვაგრძელებთ. Oh the weather outside is frightful, but the fire is so delightful. And since we've no place to go, let it. მოკლედ როგორც ხედავთ უკვე ჩამოკიდა ეს გირლანდა და ახლა ნახოთ შედეგი. 1 2 3. ო, ძალიან მაგარია. მე პირადად ძალიან ყოფილი ვარ, ახლა კი ვარ თითქოს ჰორორ ფილმში, მაგრამ ახლა გაჩვენთ უფრო დეტალურად. When we finally kiss goodnight, how I'll hate going out in the storm. მოკლედ მეგობრებო, სულ ისიყო ჩემი ვიდეო, თუ მოგეწერათ. ბოლში აჩუქოთ. თუ მოგეწონთ და ლაიქით და კომენტარით და გამოიწერეთ ჩემი არხი, ხალხი მიყურებს. არა, ჩემი ყურებსა და იყურებს. მიყურებს. ვინ არ გიყურებს? მიყურებს.